გარშენო პერიოდში სატელევიზიო არხების სავალდებულო ტრანზიტთან ერთწოდებულ ბასთერის პრინციპის ამოქმედებასთან დაკავშირებული ინიციატივის განხილვა პარლამენტში ცოტა ხნის წინ დაიწყო. კანონპროექტს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს 28 და 29 ივნისის რიგდარეშე სხდომებზე კი პროექტი განიხილება და დამტკიცდება. რაც ცვლილება შედის კანონპროექტში მისი დადებითი მხარეებიდან არტლოვანებები პირდაპირ ეთერში ვთავთ მალხაზ რადვას ის იურიდიულ კომიტეტში პროექტის განხილვას ესწრება მალხაზ საღამოშვიდობის. So, wo ich sage, mit ich kann ja, dass die Rudi Komitee, die Gapartobus-Komase, Pauli Kubaschuli da, Sakom de Bosflebis-Initiator, Nugzartiklauri, Ganichilavin, Arasam Tor, Organisation, Ekrit, Odebul, Masker, Tanakaushirebul, Sakom de Initiativas, Zirita, die Schenisch, Nobi, Kampagne, Eschen, Gehebas, Aroma, Gileb, Sakisini, Ambo, Berum, und der Gapartobus, ist Periode, Drois, Monaco, Tiromis, Drosats, Oela, Sartum, Autobus, Lizenzis, Kone, Televisias, Ekneba, Sascholeba, Chartus, Oela, Sakabolo, Xelis, Kone, Kompania, Shi, Tumsa, Am Sagitan der Kaufschreibe, Kalisprober, Robotschen, Datum, was Arapirebsta, ist in die Periodis, am Vadis Gadachedos, Arapireben. Jeder wird sich nicht nur um die Eschengehebas, Monatsrelebs, Echeba, Telekompanie, Kaukasias, Arsebul, Formulirebit, Mas, Arekneba, Sascholeba, Regionebs, Gavides, Asset, Mosaklobas, Miatodos, Sakutar Informatia, კანონმდებლები ამბობენ, რომ ეს იმიტომ მოხდა, რომ ტელეკომპანია კავკასიას უბრალოდ არ აქვს რეგიონებზე მაუწყებლობის ლიცენზია, თუმცა ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება გამოინახოს ის, რომ ტელეკომპანია კავკასიო მიიღოს სატელიტურ მაუწყებლობაზე, სატელიტურ მაუწყებლობისთვის განკუთვნილი ლიცენზია, ის თუ რასაც ხადებდნენ ეს შეგეხება. Pirolik შეესახება მასკერის მოქმედების ვადებს ჩვენ თვლით რომ აღნიშნული პრინციპის მოქმედება უნდა დასრულდეს არჩევნების შედეგების ოფიციალური გამოცხადების მომენტისთვის და არა არჩევნების დღემდე მეორე შენიშვნა ესახება იმას რომ აღნიშნული კანონპროექტი ითვალისწინებს მხოლოდ მასკერის პრინციპს არ ითვალისწინებს მასტოფერის პრინციპს რაც გულისხმობს იმას რომ თავისუფლად საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელევიზიებმა უნდა შესთავაზონ თავიანთი მომსახურება საკაბელო ოპერატორებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბადამ გადაიწიოს არჩევნების დღემდე წერია, რომ მასკერის ვალდებულება არსებობს, რაც არის შეცდომა არჩევნების სრულება შედეგების გამოცხადებიდან, ოფიციალური გამოცხადებიდან და გარდა ამისა, მე ვფიქრობ, თავად ხელისუფლებას არ უნდა აწყობდეს არჩევნების დღემდე, იქიდან გამომდინარე, რომ ამ არჩევნების დღეს ტელევიზიების გადაშვება შეიძლება დიდი უკმაყოფილება გამოიწვიოს. მე არ ვფიქრობ, რომ ხანგრძლივობა ამ პრინციპის მოქმედების, მასკერის პრინციპის მოქმედების უნდა გაიზარდოს. ვფიქრობ, რომ ეს პირდაპირ კავშირშია აგიტაციასთან და ინფორმირებული არჩევანის გაკეთებასთან. სწორედ ამის თვის შემოგვაქვს ჩვენ მასკერის პრინციპი 60-წლიანი პერიოდით, რომ ჩვენს საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა, ინფორმაცია მიიღოს ნებისმიერი წყაროდან. Asta სხვადასხვაობის კიდევ ერთი მიზეზი გახდა ის ფორმულირება, თუ როგორ უნდა დაჯარიმდეს ესათვის საკაბელო მაუწყებელი იმ შემთხვევაში, თუ არ ჩათვა საერთო ლიცენზიის მქონე ტელევიზიებს საკუთარ პაკეტში. ეშენგეხებას მონაწილეების აზრით ისინი უნდა დაჯარიმდნენ პირველ ეტაპზე 25000 ლარით, ხოლო მეორე ჯერზე 75000 ლარით. თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვთ საპარლამენტო უმრავლესობაში, ისინი ამბობენ, რომ პირველ ჯერზე გაფრთხილება და უკვე მეორე ჯერზე ავტორიზაციის გაუქმება შესაძლებელია, უფრო ეფექტური მექანიზმი გახდეს იმ კომპანიების დასასჯელად, რომლებიც არ ჩართავენ ამა თუ იმ საერთო მაუწყებლობის კონე ტელევიზიას საკუთარ პაკეტში. როგორც გითხარით, განხილვა საპარლამენტო კომიტეტში 1 საათზე მეტხანს მიმდინარეობს, თუმცა დეპუტატები ამბობენ, რომ კიდევ არაერთი საკითხია, რომელთა გადახედვა შეიძლება საერთო პოზიციების ფონზე. საბოლოოდ რა სახეს მიიღებს ეგრეთ წოდებულ მასკერთან დაკავშირებული საპარლამენტო ინიციატივა, საზოგადოება უკვე მომდევნო კვირას გაიგებს. დიდი მადლობა, პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭრადუა საუბრობდა.